შეიძლება ბევრ ამაზე ისაუბრო, მაგრამ იმაზე რომ შენი ქვეყნის დამცველებს რამე ემუქრებათ, ამაზე აპელირება, ამაზე პროპაგანდის აწყობა არის ამაზრზენი. იმიტომ რომ ჩვენი ოფიცრები, ჩვენი ჯარისკაცები არ ობნობდნენ სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. ისინი იცავდნენ საკუთარ სამშობლოს. და მაგალითი მოგცეს გმირობის და თავდადების. აქედან გამომდინარე, რაღაც საკითხებში ამის გამოყენება არის ამაზრზენი, ამორალური და არასწორი. აქედან გამომდინარე, ამ არჩევნებს ნუ გადავაქცევთ სამკვიდრო სასიცოცხლო ბრძოლად. მივანდოთ ჩვენ ერს ხალხს ეს არჩევანი, ის ჯამრთელია, აზრიანია და შეხედავს. არ გჭირდება ეს ისტერია, ეს რაღაცაზე აპელირება, ეს რაღაც მიზეზების ძებნა, ეს რაღაც ტემპერატურის აწევა. ქვეყანა დგას განვითარების და აღმშენებლობის გზაზე. მისი უმთავრესი მიზანი და ხედვა არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა. მისი უდიდესი მონაპოვარი არის სიტყვის გამოხატვის თავისუფლება. როგორი მიზეზი ჩვენ არ უნდა მოვიდოთ, ნუ დავიხმარებთ ამაში ფორმიანებს. იმიტომ რომ მათ გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს, ვიდრე რომელიმე პოლიტიკური პარტიის ინტერესების გამოხატვა. მათ აქვს ვალდებულება და პასუხისმგებლობა ქვეყნის უსაფრთხოებაზე და თავდაცვის უნარიანობაზე. ეს არის ყველაზე უთითესი და ყველაზე უზენაესი ვალდებულება მათ.